1891 წლის 9 მარტს ილია სივერია ნეკროლოგს აქვეყნებს და წუხარებით იუწყება, რომ გარდაიცვალა სოფელ ჭვიშის ახალგაზრდა მასწავლებელი ვასილ ტაბიძე. გამოცემა ვასილ ტაბიძის გარდაცვალებას ჩვენი ქვეყნის კულტურულ დანაკლისად აფასებს. მისი მწირი ბიოგრაფიული მონაცემებიდან კი ირკვევა, რომ გარდაცვლილს დარჩა ფეხმძიმე მეუღლე, მაკრინე ადეიშვილი და ორი წლის ვაჟი, აბესალომი პროკლე. იმავე წლის 17 ნოემბერს ვასილ ტაბიძის მეუღლემ, 8 თვის დაქვრივებულმა მაკრინემ ბიჭი გააჩინა. ბიჭუნას გალაქტიონი დაარქვეს. ასე იყო, გალაქტიონის ცხოვრება უსიამოვნო მოვლენით დაიწყო. ციგნობრული ტრადიციების ოჯახში დაბადებული პოეტი ციგნის სიყვარულით იზრდება და მიუხედავად დიდი გაჭიროებისა, დედას თავისი გატუნია 8 წლის ასაკში, ქუთაისში დეკანოს ნესტორ ყუბანეიშვილის სახლში გახსნის სკოლაში მიხავს. 8 წლის შემდეგ გალაქტიონი თბილისის სასულიერო სემინარიის სტუდენტი ხდება. მეოცნებე, პოეტური სულის ჭაბუკი საღვთოს ჯულში გამოცდას ვერაპარებს, ამასთან ერთვის უახლოესი მეგობრის თვითმკვლელობა, რის გამოც თავადაც თავის მოკვლას ცდილობს, კარბოლის მჟავას სვამს. მაშინ გადაარჩინეს, თუმცა მას შემდეგ სიკვდილზე ფიქრი მისი ცხოვრების მუდმივი თანამგზავრი ხდება და ცხოვრების წამზომიც ირთვება. 1907-1912 წლებში რევოლუციურ მოძრაობაში ერთვება. მუშაობას იწყებს არალეგალურ ბოლშევიკურ ჯგუფში, ბეჭდავს პროკლამაციებს. 1908 წელს, როცა მისი პირველი ლექსი დაიბეჭდა, დღიურში ჩაწერს: ჩემ ცხოვრებაში შემოიჭრა რაღაც ახალი. მე მეჩვენებოდა, რომ სადღაც კარები გაიყო და მე ვიწრო და ბნელი საგნიდან ამოვედი თავისუფალ ასპარესზე. და ყველგან, სადაც კი თვალი გასწუდებოდა, იყო მზე, მოძრაობა და სინათლე. საქართველოში რთული დროა. ქართული საზოგადოება ერთის მხრივ განახლებით ჩასახული იმედით და მეორეს მხრივ ძაფრი რყევებით გამოწვეული სევდით სავსე და დაბნეულია. მიუხედავად ამისა, ქუთაისი პოეზიი ცხოვრობს. ოლფეხის ნაპირზე იხსნება პოეზიის სალონები. კითხულობენ შარლ ბოდლერს, არტურ რემბოს. ახალგაზრდა პოეტიც იკიდებს ბინას და სწორედ იქ ხვდება თავისი ცხოვრების სიყვარულს და ბედის წერას, რომელსაც ულია ოკუჯავა ჰქვია. შეყვარებული გალა ოლიას ოჯახს ეცნობა. ცნობილი ბოლშევიკები ოლიას ძმები და დედმამაც ამრეზით ხვდებიან თავიანთი ასულებს პოეტ სატრფოს. ქუჩის ლაწირაკად მოიხსენიებენ და კარისკენ უთითებენ. ოლიას კი იძულებით ჭიათურაში მასწავლებლად აგზავნიან. ამბობენ, რომ გენიოსები საოცარი წინათგრძნობის უნარით გამოირჩევიან. არც გალაქტიონი ყოფილა გამონაკლისი. ცხოვრების ეშინოდა, რაღაცის ეშინოდა. საშიში კი მართლაც ჰქონდა, თუმცა ჯერ ადრეა. ჯერ ბედის წერას გალაქტიონისთვის ხელი არ ჩაუვლია, მხოლოდ ფეხდაფეხ დახვება აჩრდილივით. მერე თითქოს ბედმა გაუღიმა. ოლია და გალა ერთად არიან. ცხოვრების უკუღმართობის გამო ოლია მოსკოვშია, გალა კი ქუთაისში. პოეზია მაშინ ძალიან მოდაშია. პოპულარობამ გალაქტიონთან არ დააგვიანა. პოეზიის სალონებში კითხულობენ ლურჯად ცხენებს, მდაწმინდის მთვარეს, მესაფლავის. მაშინ დაწერა მერიც ამ ლექსმა. თბილისისა და ქუთაისში ჟურნალ გაზეთები და სალონები დაიპყრო. იმ დროს ოლია შორს იყო და ჯორიკანებმაც თავი წამოყვეს. იწოდა ტაძრის გუმბათი, კალთა, ვართთა დიოდა ნელის სურნელი, მაგრამ ლოდინით მოღალულ ქალთა სხვა არის ლოცვაგან უკურნელი. მესმოდა შენი უგონო ფიცი, მერი ზვირფასო, დღესაც არ მჩერა ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი ეს გლობა იყო თუ ჯვარის წე. მერე მერისთან ერთად გალაქტიონში ჩასახლებულმა მოზამბრთები გაშალა. გალაქტიონისთვის ყველა კარი გაიღო, მათ შორის ოლია ოკუჯავას ოჯახის კარებიც. ოლია ხომ მისი ამქვეყნიური ცხოვრების ერთადერთი სიყვარული იყო.
Ათას ცხრაასოცდა ერთ წელს დაწყებული ეროვნული მოძრაობა 1924 წელს შეიარაღებულ აჯანყებაში გადაიზარდა. ეს აჯანყება ჩეკას მიერ თავიდანვე გაშიფრული იყო. სტალინმა გაუგონარი მძინვარებით მოსპო აჯანყება. საქართველოში სისხლის კუპეები იდგა. გალაკტიონს გაჩუმება არ შეუძლია და წერს პოემას. პოემა მნათობის 1924 წლის სექტემბრის ნომერში უნდა დაიბეჭდოს. ჩეკა დაუყოვნებლივ რეაგირებს და საბეჭდად გამზადებული ჟურნალის ყველა ეგზემპლარი ნადგურდება. პოემის ავტორს კი მეტეხის ჩურხმულებში აგდებენ. იმ დროს ოლიას ძმა მიხეილ ოკუჯავა საქართველოს ცეკას პირველი მდივანია. მაღალთანამდებობებზე არიან ოლიას სხვა ძმებიც. გალაკტიონი ციხიდან ერთ კვირაში გამოუშვეს. თუმცა ციხიდან გამოსვლის შემდეგ საოცრად შეცვლილა. შეეცვალა სახის გამომეტყველება, შეეცვალა ხმაც, სადღაც გაქრა მისი ლამაზი, ხავერდოვანი ბარიტონი. პოეტი ნერვული, მანერებით გაჯერებული ხმით ალაპარაკდა. ყველას ყველაფერში ეთანხმება, პოლიტიკაზე აღარ საუბრობს. ცხადი გახდა. გალაკტიონმა ნიღაბი მოირგო. ციხის შემდეგ პოეტი საკუთარი აზრების და შეხედულებების აფიშირებას ერიდება. ამ პერიოდში უკიდურეს გაჭირვებასაც განიცდის, ხშირად შიმშილობს. ლომბარდში ხვდება ოლიას ოქროს ბეჭდები, გალაკტიონის პირადი ნივთები. ჰონორარის იმედად მყოფი პოეტი ვალს რედაქციებში და გამომცემლობებში იღებს და ვალიანებას შემდეგ ლექსებით ფარავს. სახლიდან იყიდება ყველაფერი, რისი გაყიდვაც შეიძლება. ტაპიძის ოჯახში ყველაზე ხშირი სტუმარი მეძველმანია. უკვე ხშირად სვამს, მხოლოდ არა თავისი წრის ადამიანებთან. გალაკტიონის ჩრდილში ყოფნა ბევრი პოეტისათვის აუდანელი იყო. ამის გამო მას დასცინოდნენ და ხშირად ლანძღავდნენ კიდეც. არტისტული ყვავილები ლექსების უბრალო კრებულად, ხოლო ლურჯად ცხენები პროვინციულ საგიტარო რომანსად მონათლეს. უფრო მეტიც, მოშურნეებმა გალაკტიონს კუხარკების პოეტი უწოდეს. თვითონ კი მაინც დუმდა და ყველას ყველაფერში ეთანხმებოდა. მერე ოლია გადაასახლეს. 1929 წელს ქუჩაში მიმავალი მოულოდნელად გონებას კარგავს. საავადმყოფოში სამი დღე მძიმე მდგომარეობაში რჩება. ოლია კი არ ჩანს. საშინელი წინათგრძნობით შეკრობილი პოეტი საავადმყოფოდან იპარება და სახლში მიდის. ოლია არ არის. ოთახები არეულია. გალაკტიონი ცოლს ეძებს, მაგრამ ამაოდ. მერე წერილი მოდის. ოლია წერილით ატყობინებს, რომ ტროცკის მისბრალდებით დააპატიმრეს და ეშელონს შუა აზიაში მიხავს. სწორედ იმ გემით, რომელზეც დახვრეტა მისჯილი 26 კომისარი იმყოფება. ოლია სამი წლის შემდეგ ბრუნდება. მოკლედ შეჭრილი თმით, საოცრად გამხდარი და გაწოლებული. მუდმივად დუმს და ეწევა. გალაკტიონს კი მოსკოვში იბარებენ. მეფისტოფელი ხარხარებს. საბჭოთა ხელისუფლება მას სახალხო პოეტის წოდებას ანიჭებს და პერსონალურ პენსიას უნიშნავს. მერე მარჯანიშვილის 4 ნომერში მეორე სართულზე 60-ხიან ბინას აძლევენ. 1936 წელს იგი უკვე ლენინის ორდენოსანი ხდება. საქართველოში იგი ერთადერთი პოეტია, რომელსაც გულზე ოქროს ლენინი უბრწყინავს. ეს იყო ცინიზმი, ასე დამახასიათებელი დიდი ბელადისათვის. გალაკტიონს კი ისევ ნიღაბი აქვს მორგებული. ეს ნიღაბი აღრჩობს, მაგრამ იცის, რომ მისი მოხსნა არ შეიძლება. უნდა გადარჩეს, თუნდაც ოლიასთვის, თუნდაც იმ სტრიქონებისთვის, რომელიც ჯერ არ დაუწერია. მოჩვენებითი კეთილდღეობა 1927 წელს დასრულდა. ჯერ ტიციანი დაუპატიმრეს. 1927 წლის იანვარში კი ოლია ოკუჯავაც დაიყვანეს. ბოლო წერილი 1941 წლის 30 აგვისტოს მიუღია. 1941 წლის 11 სექტემბერს კი მედვედოვოს ტყეში, ქალაქ ორიოლთან ახლოს, ოლია ოკუჯავა დახვრიტეს. ოლია ოკუჯავას სახელს კი მისი დახვრეტის შემდეგ თითქოს ტაბუ დაადო. აღარასოდეს უხსენებია. სიმარტოვეს და ტკივილს სტრიქონებით ივსებდა. წერდა ყველგან და ყველაფერზე. იყო იუბილეები, დომეულების გამოცემები, თითქოს პატივით, მაგრამ ეს ყველაფერი მოჩვენებითი გახლდათ. საქართველოში გალაკტიონს, გალაკტიონობას არ პატიობდნენ.
1958 წელს ოპერის თეატრში მისი სამწერლო მოღვაწეობის 50 წლის თავი აღინიშნა. ტაში დაოვაციები არ დაკლებია, მაგრამ საღამოს დამთავრების შემდეგ უნახავთ. მარტოდ მარტო, თავჩაღონული, ფეხით მიდიოდა თურმე სახლისკენ. ერთი წლის შემდეგ კი ძებას არ დაუდგენია რა იყო ეს. მკვლელობა, თვითმკვლელობა, უბედური შემთხვევა თუ პოეტის თვითმკვლელობამდე მიყვანა. 1959 წლის 15 აპრილს ქალაქის პროკურატურის უფროსმა გამომძიებელმა მარლენ სიმონიშვილმა გამოიტანა დადგენილება გალაქტიონის გარდაცვალებასთან დაკავშირებით აღცრული საქმის წარმოების მოსპობის შესახებ. საგამოძიებო მასალების მიხედვით 1959 წლის 17 მარტს ძმიშვილმა ნოდარ ტაბიძემ დაიყოლია და ისევ საავადმყოფოში ურჩია დაწოლა. ის ჭოჭმანობს: არ ხირს, ხვალ წავიდეთ, ახლა ცუდი ამინდია. ბოლოს კი მაინც მიხვება. საავადმყოფოში მიღებისას დასმული იქნა დიაგნოზი: ქრონიკული ალკოჰოლიზმი. კარხასი ეწია, ესაუბრება ექიმებსა და ნაცნობებს. მთავარი ექიმის, ირაკლი ფალავანდიშვილის განკარგულებით გალაქტიონი ნერვულ განყოფილებაში დააწვინეს მეოთხე სართულზე. თავის ტანსაცმელს ძმიშვილს ნოდარსატან სახლში და სთხოვს ხშირად ინახულოს, ტელეფონით დაორეკოს და აუცილებლად გაიგოს, როგორ მიდის მისი წიგნების ბეჭდვის საქმე. 13 საათი და 30 წუთია. გალაქტიონი ლიფტით ახლავთ მეოთხე სართულზე და მეშვიდე პალატაში აწვენენ, სადაც უკვე წვანან ავადმყოფები ალექსანდრე ალავიძე და აკაკი დუგლაძე. პალატა ორადგილიანია, მაგრამ მესამე საწოლის ჩადგმასაც ახერხებენ გაჭირვებით. გარკვეული არ არის გალაქტიონის საუკეთესოში თუ არა, ნორმალურ პალატაში მაინც რატომ არ დააწვინეს. 14 საათზე გალაქტიონი განყოფილების ექიმის ნინო ოქროპირიძის კაბინეტში შედის, რომელიც შემდეგ თავის ჩვენებაში დაწერს, რომ პოეტი სრულიად ფხიზელი, დამშვიდებული, ხალისიანი იყო და შეკითხვებზე პასუხს მისთვის ჩვეული თავაზიანობით იძლეოდა. ოჩიოდა ტკივილს გულის არეში, საერთო სისუსტეს. მაჯისცემა წუთში 84, წნევა 180-80-ზე, ღვიძლი ოდნავ გადიდებული. ვაკის სამკურნალო კომბინატის მესამე სართულზე გარდაცვლილი შალვა დადიანის ცხედარის მოსანახულებლად მწერალთა უფროსობა იდგა. გალაქტიონი მესამე სართულის ასასვლელ კიბესთან დადგა და მოწინავე მწერალთა ერთჯგუფს სამძიმრის სათქმელად წინ მიეკება. რამდენიმე მათგანს ხელიც კი გაუწოდა ჩამოსართმევად, მაგრამ არც ერთს არ ჩამოურთმევია. გვერდი აუქციეს და მესამე სართულზე ავიდნენ. გალაქტიონს ჩამოსართმევად გაწვდილი ხელი ჰაერში დარჩა. ამის შემდეგ ცოცხალი გალაქტიონი აღარავის უნახავს. 18 საათზე საავადმყოფოს ესოს მხრიდან პირველ სართულზე მდებარე ფეხსაცმლის სახელოსნოში მყოფმა ელექტრომონტიორმა ვლადიმერ მურადოვმა ძიმე საქმის დავარდნისა და მინების მსხვრევის ხმა გაიგონა. იმ დროინდელმა ქართულმა ელიტამ ისიც კი ეჭქვეშ დააყენა და ესაფლავებინა თუ არა გალაქტიონი მთაწმინდაზე. მათი ლოგიკით, როგორ შეიძლება საბჭოთა პოეტმა მოიკლასო თავი? ამ თვალსაზრისით ისინი იმ დროს საზღვარ გარეთ მყოფ რესპუბლიკის ხელმძღვანელს დაუკავშირდნენ. მხოლოდ მისი ნებართვის შემდეგ მიუჩინეს გალაქტიონს მარადიული განსასვენებელი მთაწმინდაზე. ყვავილების მდინარეს კუბო ცისკენ მიჰქონდა, იწვა გალაქტიონი და თავისას ფიქრობდა. აღმართ მდინარე მთაწმინდისკენ დიოდა, იწვა გალაქტიონი, მოხუც ბეჭის ტკიოდა.